არასოდეს აი ასე არ მიოცნებია თეატრში რომ მეთამაშა, მაგრამ მომეცა ამის შესაძლებლობა. გავიარე რეგისტრაცია კურსზე. ბატონ ლევან წულაძე არის ჩვენი ლექტორი და მისი უსაყვარლესი და ულამაზესი მეუღლე მანანა. დღეს მაქვს პირველი გაკვეთილი, მივდივარ თეატრ სახელოსნოში. ძალიან მერვიულობ. იმის გარდა რომ მინდა რომ დავეუფლო სამსახიობო ყველაფერს აბსოლუტურად, იმიტომ რომ წინ ზანდური რაღაცები მაქვს დაგეგმილი, მეტყველებაზეც შევდივარ, იმიტომ რომ რაღაცები მიშლება დიალოგში და მინდა რომ ძალიან დავიხვეწო, კარგად ვისაუბრო, დინჯად და ასე შემდეგ და ეხლა მივდივარ 8 საათზე მაქვს პირველი ლექცია 2 საათი გრძელდება და რაღაცებს გაჩვენებ და მივდივარ, მაგრამ ძალიან კარგი ახალია ჩემთვის ეს ყველაფერი და იმედი მაქვს რომ ყველაფერს კარგად გავაკეთებ. წავიდეთ. იდგერა. ჩავისუნთქეთ ჯერ. დავიხარეთ. აჰა, შემდეგ იდგერა. ჩავისუნთქეთ. ეს იყო შემდეგი შეხვედრა გვაქვს 30-ზე 8 საათზე. 30. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ასეთი შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ არასოდეს არ მიოცნებია მსახიობობაზე და ეს კურსი რომ ნახე Facebook-ზე. რატომაც არა თქვენ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს და თქვენი მოსმენა რაღაცნაირად სხვა სამყაროში ვარ და აი ეს ერთი თვე რაც იქნება თქვენთან ერთად, იქნება ჩემთვის ძალიან განსხვავებული. შეიძლება ისე მომეწონოს, რომ საერთოდ აი აქეთ ამ პროფესიაზე ვიზრუნო, რომ შემდეგისთვის გავაგრძელო. ვანე მე დამწნეულია თქვენი დაცა, კარგი გზაზე მიდიოდა გოგო და ირი, ძალიან საინტერესოა ჩემთვის, ახალია, მნიშვნელოვანია და მადლობა თქვენ ამის. როდესაც იტალიაში შემოთავაზეს პატარა როლი, ჩემი ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ უფრო კარგად შემესწავლა ეს ჯადოსნური პროფესია. რა თქმა უნდა, მე არ ჩამიბარებია თეატრალურში და ეს არის ჩემთვის ძალიან ახალი, ძალიან მწვენია, რომ ხშირად სპექტაკლებს ვერ ვესწრები და ჩემი მიზანია, რომ